ბატონი გიორგი აბაშიშვილი, ჯეოკეისის ეკონომიკური მიმართულების დირექტორი, შემოგვერთდება ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში. ბატონ გიორგი, საღამომშვიდობისა. მადლობა თქვენი დროისთვის, მადლობა. მადლობა საღამომშვიდობის. შეკითხვებს. მადლობა თქვენ, მადლობა ესალმე მაყურებლებს. მადლობა კიდევ ერთხელ. ძალიან კარგია ის ტენდენციები, რაზეც ისაუბრა დღეს ეკონომიკის მინისტრმაც, ეკონომიკური ზრდა, მოსახლეობა ელოდება, როდესაც აისახება ეს მათი ოჯახების კეთილდღეობაზე, თუმცა ვიდრე ამაზე და ამ ორი საკითხის ურთიერთ მიმართებაზე კითხავთ. საინტერესოა თქვენი მოსაზრება, რა ფაქტორებმა იმოქმედა ყველაზე მეტად ეკონომიკურ ზრდაზე, განსაკუთრებით პოსტკოვიდურ პერიოდში. ეს იყო ტურისტული ნაკადები, ეს იყო სამშენებლო ბიზნესი, თუ რომელი სფერო რამაც გააცოცხლა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ორწლიანი ჩავარდნა ჰქონდა არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მთლიანად მსოფლიოს. Პირველ რიგში ამაზე ცალსახა პასუხი არ არსებობს, არსებობს პასუხი ასეთი სწორმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ. Მე ვფიქრობ, რომ ეს სწორი ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც განხორციელდა პოსტკოვიდურ პერიოდში და კოვიდის მართვის პროცესშიც, სადაც იყო აბსოლუტურად სწორი მართვა, ჯამში ამან კომპლექსურად მიგვიყვანა ჩვენ იმ მდგომარეობაშიც ეხლა ვართ. ანუ საბოლოო ჯამში სიტუაცია იმართა სწორად და ამავდროულად დაგეგმილი ეკონომიკური პროექტები და ეკონომიკური აქტივობები ის რას მთავრობის მიერ უნდა ყოფილიყო დაგეგმილი, განხორციელდა სწორად. ამიტომ რომელიმე ცალკეული თემის გამოყოფა ძნელია, საბოლოო ჯამში ეს ერთიანი კომპლექსური სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია ჩემი აზრით. და გამომდინარე აქედან, ახლა ვერავინ ვერ ივარაუდებდა იმ ნაწილს, თუმცა რა თქმა უნდა ხარვეზი არის უამრავ საკითხში, ამაზე შეგვიძლია ცალკე ვისაუბროთ, მაგრამ ვერავინ ვერ ივარაუდებდა საქართველოში თემას, რომ იქნებოდა თუნდაც თებერვალში, თებერვლის ბოლოს, როცა მოხდა რუსეთის სრულიად პოროტული აგრესიული შეჭრა უკრაინაში, ამ პერიოდის შემდგომ დღეს ჩვენ გვეთქვა, რომ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები გვექნებოდა შესაბამისი. ბატონ გიორგი, აი ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, რაზეც საუბრობდა როგორც პრემიერ-მინისტრი, ასევე ეკონომიკის მინისტრი, უმუშევრობის დონის შემცირება, რა ძალიან საინტერესოა, და ეს განცხადებები იყო პროცენტული მაჩვენებლებით გამყარებული და საქსტატის მონაცემები ცხადია. თუმცა მოსახლეობისთვის ცოტათი ნაკლებად სარწმუნოა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მათი ეკონომიკური მდგომარეობა არ გაუმჯობესებულა. ახლა ყველაზე მთავარი კითხვა მაინც ის არის, როგორ აისახება ეს მათ ოჯახებზე. შეიძლება ეს არაპროფესიონალურად ჟღერდეს ეკონომისტებისთვის, განსაკუთრებით ფინანსისტებისთვის, მაგრამ ეს არის ის, რაც ადამიანებს ძალიან აინტერესებს, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც უმუშევრობის დონის შემცირებაზე ვსაუბრობთ და პარალელურად ჩვენ ვიცით და თითოეულ ჩვენგანს სანაცნობო წრეში, მეგობრებში, ოჯახში თუ არა ყავს ერთი ადამიანი მაინც, ვინც ტოვებს საქართველოს და მიდის სამუშაო საძებნელად უცხოეთში. როგორია თქვენი შეფასება? პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ აბსოლუტურად სწორი და პროფესიული შეკითხვა გაქვთ დასმული. ამ შემთხვევაში არაფერი ამ ნაწილში არ არის, ასე ვთქვათ, გადაჭარბებული ან დილეტანტური, ძალიან სწორი შეკითხვა. მართლაც ეკონომისტებმაც და მთავრობის წევრებმაც ამაზე პასუხი უნდა გასცენ, თქვათ, რატომ არა, და ამაზე პასუხი არის ძალიან ერთი შეხედვით ძალიან მარტივი. საქართველოს ეკონომიკის მთავარი პრობლემა არის ეკონომიკის ინკლუზიური განვითარება. ანუ ეკონომიკის ინკლუზიური განვითარება ნიშნავს იმას, რომ საზოგადოების უფრო და უფრო ნაკლები ფენა არის ჩართული, ასე ვთქვათ, ეკონომიკის ზრდაში, ანუ ეკონომიკის შექმნაში მონაწილეობს უფრო და უფრო მეტად ნაკლები მოსახლეობა სინამდვილეში, ხო? ეს არის მთავარი პრობლემა. არანაირი ციფრი ამ შემთხვევაში გადაჭარბებული ნამდვილად არ არის. ეკონომიკური ზრდა საქართველოში ნამდვილად არის ის, რაც ახლა გვაქვს. უბრალოდ აქ მთავარი პრობლემული საკითხი არის, რომ ეს რამდენად ფართო არის გადანაწილებული საქართველოს მოქალაქეებზე, ხო? შესაბამისად, რამდენად ყველა არის ამ პროცესში ჩართული. ეს ეკონომიკის ინკლუზიური განვითარება არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რომელიც ჯერ კიდევ დასახელებული იქნა მთავარ პრობლემად 2013 წელს და ამ პერიოდის შემდგომ იყო საუბარი იმაზე, რომ მოხერხდებოდა ინკლუზიური განვითარების უზრუნველყოფა. მეტნაკლებად ეს მოხერხდა. თუ ჩვენ ახლა შევადარებთ 10 წლის წინანდელ პერიოდს და დღევანდელ პერიოდს, ნამდვილად ახლა მცირე საქართველოს ბიზნესის წილი ეკონომიკაში გაცილებით მეტია, ვიდრე მანამდე იყო, მაგრამ ეს არ არის
ასე რომ ვთქვათ, თვითკმაყოფილების საფუძველი რამენაირად. კი ბატონო. თუ მცირე და საშუალო ბიზნესის წილი არ გაიზარდა ეკონომიკაში, ეკონომიკური ზრდა ვერ იქნება უფრო თანაბრად გადანაწილებული საქართველოს მოქალაქეებზე. შესაბამისად, საჭიროა რომ რეფორმების გარკვეულწილად ახალი პაკეტი იქნას შეთავაზებული საქართველოში იმისთვის, რომ მეტი ჩართულობა იქნას უზრუნველყოფილი. Amistuis saciroa, garcouni, gabeduli, nabidjebi, da, ce s-a amistat? Businessism mi-e, hridan, patona Gheorghe. Businessism sunt hridane lodebit, am gabedul nabidjebi. Am zis, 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 am omis periodi economicul zis magali machinoblebi gvaqs es shezlo magram amavdroulat akhla saciroa shezlot is rom ekonomikuri dvulatis tanabari gadanatsileba met nakleba tanabari idealuri tanabroba ak ararsebos sofioshi arsat met nakleba tanabari gadanatsileba khtebudes sazgodobis qvela tsevze ხო, იმიტომ რომ როცა თქვენი თავარი კითხვა რაც არის რომ ვინმე მაინც ყავს, რომელიც ტოვებს, რომელიც უმუშევა, რომელიც ქვეყანას ტოვებს, რომელიც უმუშევარია. სიამბლეში ხომ მივდივართ აქამდე რომ ანუ ყველა ვერ ძდობს ამას. ეკონომიკური ზრდას ეგ პრობლემა მაშინ წარმოიქმნება, როდესაც ინკლუზიური არ არის, ანუ როდესაც თანაბრად გადანაწილებული არის. ანუ ერთი ამოცანა შესრულებულია, მეორე ამოცანა გვაქვს. კი ბატონო, მაგრამ საერთო ჯამში სტატის მონაცემებიც საშუალო სურათებს, ხო, რომელიც განზოგადებულია და გამოდის, რომ საქართველოში მუშაობის დონე არის შემცირებული. საშუალო ხო როგორ გამოითვლება? არ, სწორია. Absolutat ar meparebă ejuit, am mitumeles roța saftaci, ce mi-a zis, un magles calificații s-ar amene, mușa oven, chem doar imitan, ne bismel, tanam și omlade. Ugraut, tuton termini, stașul lohor, azagniș, n-am rog, umaglesi, raudenoba, șendgum, umciresi, asta e tot ce am usat, raudenoba, da, mati stașul lohor, mačune, bă. Havari problema, suana e tuna darges. Anu, უმაღლესი მაჩვენებელი, თქვა რაც არის, ხო? ეს უმაღლესი მაჩვენებელი იყო შენარჩუნებული, მაგრამ ქვედა მაჩვენებელი იყო საწეული, ანუ საშუალო გამოდიოდეს რეალურად საშუალო. კი ბატონო, ცხადია. სეგმენტზე გათვლილი, თქვა. ბატონო გიორგი. უმრავლესი, ანუ უმაღლესი შეფასიდან გამოითვლებოდეს საშუალო მაჩვენებელი, ხო? იქიდან გამომდინარე, რომ კი ბატონო. სამდროში ქვემოთ, ანუ თავად რა იყო? უმდიდრესი ადამიანების კლასი არ იყოს იმდენად მეტი, რომ ამ შემთხვევაში ზედმეტად აგემატებოდეს თქვა ადამიანებს, რომლებიც ციხარებში ცხოვრობენ. განსაკუთრებით ამ მიმართულებით კიდევ ერთი კითხვა მინდა უბრალოდ დავაკონკრეტოთ. აი, როგორ ხდება მაშინ, როდესაც საუბრობთ მომუშევრობის დონის შემცირებაზე, მაშინ როდესაც ბიზნესის წარმომადგენლები პრემიერ-მინისტრს ღიად ესაუბრებოდნენ იმაზე და რა თქმა უნდა მედიას ესაუბრებიან და რეალობა ასეთია, რომ მათ არ ეყავთ მუშახელი. ისინი ამბობენ, რომ კადრები გაედინება, აქ არ არის მხოლოდ მაგალითად კვალიფიციურ მუშახელზე საუბარი და ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე, როცა ამ საკითხს ვეხებით, რომ ბაზარზე მოთხოვნა და მიწოდება არის აცდენილი ერთმანეთს, მაგრამ დღეს ამაზეც არ არის საუბარი. საუბარია იმაზე, რომ არის შოვება მუშახელი, არ არიან ადამიანები და ბიზნესის თითქმის ყველა სფერო სიმცირეზე, საკადრო რესურსის სიმცირეზე მიუთითებს. აი ეს როგორ თავსდება ეს ორი საკითხი ერთმანეთთან, ამაზეც საინტერესო იქნება თქვენი პროფესიონალური განმარტება. ნახეთ, ძალიან კარგი კითხვა, ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა, რომელიც დღეს საქართველოსში გვაქვს, იმიტომ რომ დილემა გვაქვს შემდეგი. სხვათაშორის ამაზე საუბრობს არაერთი ბიზნესმენი, ამაზე საუბრობს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორის ბატონ ხოზე, რომელიც დღეს უსმენდი სწორედ მის კომენტარს. ანუ ბიზნესი საუბრობს თემაზე, რომ გვაქვს ვაკანსიები, მაგრამ ამ ვაკანსიებს ვერ ვავსებთ. მეორე მხრივ დილემა გვაქვს, რომ სახელმწიფოში ყავს უმუშევრობა, თუნდაც ოფიციალური სტატისტიკით, რომელიც არის 20%-ზე მეტი და ადამიანები ვერ საქმდებიან. ანუ ყველაზე მთავარი დილემაა, რომ ერთი მხრივ არსებობენ დაუსაქმებელი ადამიანები, მეორე მხრივ არსებობს ბიზნესი, რომელსაც უნდა ხალხი გაასაქმოს და ვერ ასაქმოს. ანუ ჩვენი მთავარი დილემა ამ შემთხვევაში გადის პროფესიულ სწავლებაზე. თუ ჩვენ პროფესიული სწავლება არ განმავითარეთ, ანუ თუ ჩვენ უნარებზე, პრაქტიკულ უნარებზე დაფუძნებული სწავლება არ განმავითარეთ, ეს დილემა გვექნება მუდმივად. ხო, ახლა ნახეთ, რაც იყო ბიზნეს ასოციაციის მხრიდან დაკონკრეტებული პრობლემები და იმ ბიზნესმენების მხრიდან, რომლებიც პრემიერთან შეხვედრას ესწრებოდნენ, მაგალითად სამშენებლო სექტორს, ხო, ერთ-ერთი მთავარი განვითარება, საკმაოდ პერსპექტიული სექტორს, ხო,
შესაბამისი კვალიფიკაციის ადამიანები ანხორციელებენ შემდგომ საინვესტიციო პროექტებს. Მაგრამ მიწოდების გზაც არ არსებობს. Ai sad guacus e clagzarom, ce s-a bamisit și îndugă blăbi, ce s-a bamisit electricosebi, miuatul tot cum. Problema, s-a investițiu, s-a abșinevlu sector, ce s-a zlebelia, ca unde rom, gana hurțelor, șem dgomi proiecti, șem dgomi investiția, magram verpa ulop s-a damian. Anu, a cari se clagă, s-a picrebeli, zusta tron. Mi s-a damian în rublă, bici aria în umuș europis categoria și. Rami martulovit, jubiarum, gada vam za tot. Anu, business is mothonebi. სახელმწიფოს მიწოდებას უნდა დაემთხვეს. Ანუ სახელმწიფო უნდა მიაწოდოს შესაბამისი პროდუქტები ამ ადამიანებს, რომლებიც არიან სამუშაოს მაძიებლები, იმისთვის რომ ბიზნესის მოთხოვნები დააკავონ. Კი ბატონო, და ფაქტია ისიც, ბატონო გიორგი, რომ ეს ადამიანები, რომლებსაც ახლა ბიზნესი ამბობს, რომ კვალიფიკაციის დეფიციტი აქვთ, ეს ადამიანები ასე მასობრივად გაედინებიან ქვეყნიდან და არ ვიცით როგორ, მაგრამ ისინი ახერხებენ უცხოეთში დასაქმებას. ესეც პრობლემაა და ბატონ ლევან მეფხვაძის განცხადებას მინდა მიუბრუნდე, რომ თუ ასე გაგრძელდაო, ჩვენ 2-3 წელიწადში მივიღებთ ისეთ რეალობას, რომ კომპანიები იძულებული იქნებიან უცხოური ქვეყნებიდან შემოიყვანონ ანუ მუშახელიო. ამას როგორ უყურებთ, რამდენად რეალურია ეს და ეს რას სად მიიყვანს საბოლოოდ საქართველოს, თუ ადგილობრივი მოსახლეობა ესე ტოტალურად გაედინება, ისინი აქ კვალიფიკაციას ვერ იმაღლებენ და გადიან საქართველოს ფარგლებს მიღმა ეძებენ დასაქმების ადგილებს და კომპანიები, რომლებიც პერსპექტივაში შემოიყვანენ უცხოური ქვეყნის მოქალაქეებს. აი ეს რას მოუტანს ზოგადად ქვეყანას? Პირველი ცალსახად მინდა აღვნიშნო, რომ ტოტალურ გადინებაზე საუბარი არის გადაჭარბებული. Ანუ არანაირი ტოტალურ გადინებაზე ჩვენ არ საუბრობთ. ყოველ შემთხვევაში, აუ ჩემი დაკვირვებით, იმ ანალიტიკური ინფორმაციაზე დაყრდნობით, რომელიც არსებობს საქართველოში, არანაირი ტოტალურ გადინებაზე ლაპარაკი არ არის. რა თქმა უნდა, ადამიანები გადიან, ადამიანები ეძებენ სამუშაოს, მაგრამ მოდით მეორე რამე უნდა ხო? ვერ ვიტყვით ჩვენ, რომ საზღვარგარეთ წარმატებით საქმდებია. Ხო, წარმატებით ეს სადაო თემაა, გეთანხმებით აბსოლუტურად. Pirikit, ხო, pirikit ინფორმაციებია ამასთან დაკავშირებით და pirikit უამრავი, ასე ვთქვათ, news ჩვენდება იმასთან დაკავშირებით, რომ ვთქვათ, ერთ კომპანიას შეიძლება წავიდნენ, მაგრამ რეალურად უკვე სხვაგან აღმოჩნდნენ და ასე ვთქვათ, თავში საფარი ეთხოვნენ. Ანუ ეს მეორე ტიპის პრობლემაა, ეს მეორე ტიპის პრობლემა. მაგრამ პრობლემა მოდი ჩვენში ვეძიოთ ამ შემთხვევაში აკადემიური და გადაჭრის გზებით და ამ სიტუაციაში. ჩვენ აი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ თუ ჩვენ გვექნება უფრო მეტად განვითარებული პროფესიული განათლების მიმართულება, პროფესიული განათლების კვალიფიკაციაზე დაფუძნებული, საქმეზე დაფუძნებული განათლების მიმართულება გვექნება გაძლიერებული, აი დამიჯერეთ, რომ ეს კოეფიციენტი, რომელიც ახლა გვაქვს, 20%-ზე მეტი უმუშევრობა, მნიშვნელოვანს გაჩემცირდება. კი ბატონო, და არაცდება ბაზრის მოთხოვნა მიწოდება ერთმანეთს. უკაცრავად დავასრულებ, თუ შეიძლება რა? უკაცრავად დავასრულებ. აი თუ მაგალითად სამშენებლო სექტორი ჯამში იტყვის, რომ 10,000 პირობითად ვამ, 10,000 შემდუღებელის პრობლემა აქვს, რომ ეს ნიშნავს ავტომატურად იმას, რომ ესე იგი სახელმწიფომ უნდა გააკეთოს ყველაფერი იმით, რომ პროფესიული მიმართულებით 10,000 შემდუღებელი, პირობითად 10,000 არა, 20,000 შემდუღებელი მოამზადოს, რომ არა თუ მიწოდება, რომ კონკურენცია შეიქმნას მიმართულებით და ადამიანი უმუშევარია და ამწუთას არაფერს არ აკეთებს, იმუშავებს შემდუღებლად. Ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ვიღაცამ ხომ უნდა უთხრას, რომ აქ არის ადგილი, სადაც მოემზადები შემდუღებლად, აი აქ კიდე ადგილია, სადაც დასაქმდები. Ანუ აი ამ მიწოდების ჯაჭვის საწყობა. კი ბატონო. ესე ერთხედვით მართლაც ძალიან მარტივი კომპონენტია, მაგრამ რთულია ადმინისტრაციულად, მაგრამ სახელმწიფო მაგისთვის ყავს, რომ ადმინისტრაციულად ეს ყველაფერი მოაგნო და ორგანიზებული იყოს ეს მოთხოვნა მიწოდებაც ბაზარზე. Და შეთავაზოს რა არის საჭირო, თქვა ამ მოქალაქეებს, თქვა მოამზადოს იმ კუთხით, და როგორც საჭიროება. ძალიან დიდი მადლობა, ეს არის თემა, რომელზეც სულ პერიოდულად გვიწევს ჩვენ მუშაობა და ესე უცებაც არ სწორდება ხოლმე, კი არის ციფრებში გამოხატული უკეთესობა, მაგრამ მინდა ნამდვილად ყველაზე ყველა ოჯახზე აისახოს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო იყო თქვენი ანალიზი. ვემშვიდობებით ჩვენ სტუმარს, ჩვენ ვესაუბრებოდით ბატონ გიორგი აბაშიშვილს, იგი GeoCase-ის ეკონომიკური მიმართულების დირექტორია.